მიიღე გადაწყვეტილება და მაქვს ესეთი წინადადება და გადაწყვეტილება რომ საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდეს 2008 წლის 5 იანვარს. ეს განცხადება მიხეილ სააკაშვილმა 2007 წლის 25 ნოემბერს გააკეთა და თანამდებობიდან გადადგა. რომელიც ჩაგვიყვან სოხუმში. გადადგომიდან 10 დღეში კი უკვე პრეზიდენტობის კანდიდატის რანგში ახალი ინიციატივა გააჟღერა. ჩვენ ვამზადებთ და ვაცხადებ ИАПИ სახელმწიფო კრედიტის ახალ პროგრამას. Ახალი ბანკის შექმნას, რომელსაც ერქმება ИАПИ კრედიტის ბანკი, რომელიც იქნება სახელმწიფოსა ბიზნესის პარტნიორობა. Რა არის ИАПИ კრედიტი? Ეს არის ის, რომ სახელმწიფო უახლოეს თვეებში გაცემს 300 მილიონამდე ლარს და უახლოეს წლებში 3 მილიონამდე მილიარდამდე ლარს იმისათვის, რომ ყველა მსურველმა სახელმწიფოსგან აიღოს ИАПИ კრედიტი 5, 10, 20, 25 წლით 10-დან 4%-ამდე განაკვეთით. Ეს არის ბევრად უფრო იაფი, ვიდრე ნებისმიერი კრედიტი, რომელიც არის დღეს ბაზარზე. იაფი კრედიტის პროგრამა 2008 წლიდან მართლაც ამოქმედდა. თუმცა პროექტის შერჩევა და სესხების გაცემა ნაცვლად პრეზიდენტის მიერ გაჟღერებული იაფი კრედიტის ბანკისა, სახელმწიფო სტრუქტურებს, ეკონომიკის სამინისტროსა და მუნიციპალური განვითარების ფონდს დაევალათ. Პროექტის მიზანი კერძო მეწარმეებისათვის შეღავათიანი საკრედიტო რესურსის ხელმისაწვდომობა და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა იყო. Პრიორიტეტი ექსპორტის წახალისებას, რეგიონალური ტურიზმის, სოფლის მეურნეობისა და ხალხური რეწვის განვითარებას მიენიჭა. Ზუგდიდელმა ეთერ ცხადაიამ იაფი კრედიტის შესახებ განცხადებები ტელევიზიით მოისმინა და პრეზიდენტს წერილი გაუგზავნა. Ბატონო პრეზიდენტო, მინდა დიდი ბიზნესი წამოვიწყო. Ამისათვის მიჭირდება თანხა და დიდი პიროვნება, რომელიც მე არ გამაჩნია. გთხოვთ, ვინმე ხელქვეით, დაავალოთ და მცირე პროცენტიანი სესხი მომცეთ. Რეგიონებში საქმე ისე არ არის, როგორც თქვენ გონიათ. ზუგდიდში არაფერი გაკეთებულა, თუნდაც უმუშევრობის მხრივ. მე ვწერ ამას პენსიონერი 81 წლის. პატივისცემით ეთერ ცხადაია. საარჩევნო პერიოდი იყო 2008 წლის აპრილში მივწერე წერილი და 18 მაისში ჩამოვიდა პრეზიდენტი და გუთქვია ბატონ პრეზიდენტს, რომ ვიღაცა ხანდაზმული ქალბატონი მწერს ისეთი მნიშვნელოვანი წერილსო და სასწრაფოდ მიხედეთო. Მართლაც მეორე დღესვე ეთერ ცხადაიას ეკონომიკის მაშინდელმა მინისტრმა ეკატერინე შარაშიძემ დაურეკა და ბიზნეს გეგმის მომზადებას თხოვა. Ცხადაიამ ბიზნეს გეგმა სპეციალისტებთან კონსულტაციის შემდეგ დაწერა. მასთან სტუმრად მისული სამინისტროს წარმომადგენლებს 30,000 ბროილერის ჯიშის ქათმის მოსაშენებლად და ფერმის გასამართად 9 მილიონი ლარი მოსთხოვა. მე უთხარი ამას უნდა მეთქი 500,000. ქალბატონო ეთერიო, ეხლაო გამოყოფილიაო 180,000. აიღეო ეს ფული. სანამდის გეყოფა მოიხმარე, თუ არ გეყო, თქვენი ჩაძირვა ჩვენს იმაში არ შედისო. ჩვენო გასაღებაშიც დაგეხმარებითო, რეკლამის გაკეთებაშიც დაგეხმარებითო, ყველაფერში დაგეხმარებითო მითხრეს. მე უთხარი არ ჩამტოვოთ მეთქი, თუ ფული არ მეყო მეთქი. და ეხლა მე რახან პრეზიდენტის პროგრამით ვიყავი დაფინანსებული, მე გამოვიყენე აქ კიდო დობის ფაქტორი. Реалурат პირდებოდა თუ არა ეკონომიკის სამინისტრო ცხადაიას დამატებითი თანხის გამოყოფას, ამის გარკვევას ეკონომიკის სამინისტროს იმ წარმომადგენელთან შევეცადეთ, რომელიც ცხადაიასთან შეხვედრაზე იმყოფებოდა. ეს ადამიანი დღეს სამინისტროში აღარ მუშაობს. ინტერვიუზე უარი განაცხადა და ამბობს, რომ მოლაპარაკების დეტალები არ ახსოვს. Ნაცვლად მოთხოვნილი 500,000 ლარისა ცხადაიას 180,000 ლარი 7 წლით 7%-ში გამოეყო. Параллельно президентма პირდაპირ მიყიდით 31,000 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების და 8 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა 6,000 ლარად გადასცა და პირობებიც დაუწესა. Სწორედ აღნიშნულ მიწაზე დაევალა ცხადაიას 2009 წლის ბოლომდე არანაკლებ 30,000 ფრინველზე გათვლილი ფერმის მოწყობა. შეთანხმებისამებრ ცხადაიამ ფერმის მშენებლობა დაიწყო. კაპეკაპეკით მე დავდიოდი ყველა მასალა. Ყველა ბლოკი, რაც იყო საჭირო, რაც ნახეთ დღეს და გადაიღეთ თქვენ, ყველა ჩემი ხელით არის შესხედული. 180,000 ლარი ეტაპობრივად დაითვისა. Კერძოდ 12,000 ლარად ავტომანქანა შეიძინა. 130,000 ლარამდე დაჯდა 1200 კვადრატული მეტრის ფერმის მშენებლობა. 16,000 ლარად ინკუბატორი შეიძინა. 15,000 ლარი კი ფერმაში ელექტროგაყვანილობის მოწესრიგება დაუჭდა. ქათმების შესაძენად კი თანხა აღარ ეყო. ცხადაია ეკონომიკის სამინისტროსგან დაპირებულ 200,000 ლარს ითხოვდა. წერის არ უსწრი მე ამას შენებლობის დამთავრებას არ უსწრი. ასე მისულია შენებლობა დამთავრებამდე გთხოვ დამეხმაროთ რომ ფუნქციონობა დაიწყოს იმან და 52 მუშამ დაიწყოს ფუნქციონობა, დაიწყოს მუშაობა.
Радган саминистро дам пасухи вер мииго дахмарэбис мотхомнит президентис администрациас мтавробас, экономикис саминистрос, соплис меурнеобис саминистрос, парламентс ар эртхел мимарта, тумца ушедегот. Эртадет гамосавлат президентас шехведра миичния. Им периодчи Михаил Саакашвили зугдидис эртетубанши бунебриви айрис кашвебис презентациас эстребода. Зубдичи газификации процесса дошло. А здесь куча за символы газа. Сакартвелос президент был энергетикис министр Танерта Данта. Сакартвелос президент и другие зубдичи у вас здесь куча за счет, когда мы сахла оба сочета. Там эти проблемы были мои Президента шехведра он додет схода ясац. Мови ден ори бич эби. Твено калбат оно президентан гиндато шехведрао. Твен аги кванто президент администрациашио. Ода ико шехведрато президент. Эхла ме вхедав ром тулия эс вхедав. Имит он ром ме вици да я магни марисо ден президент им дрес ми фриндебо да имаши Украинаш. Да бить его тулили аргамбоги видеть метки. Чем и чавдеки, манганаши да цавет. Да брадьяга савит куча задам товес. Само видно не сын. Миситкмит эсерта дерти шем тхолар гопила. Оретас атицлис отдат ноемберс. Анаклис датуалиере бишем дек саакашули зугдидис аэродром стумробда. Цхада я саакашулс аэродромиден мошоро бителу дебода. Да бк итхолов газес. Бить има видя вегаса сусти бити. Эхлас мизгас свальцин. Ода, ахорат от гехаро, зихаро митхле. Ра, меби я взива рак, да газет китхуло, президент Ромова, шам хедав мед. Арше зиба вак домао митхла, иза, домао да. Эхлау мео им кидан мивдивар им хас, гауц эво икито. Ода, сао митхла. Ай мебо гауц е мед. Арависвис, ар гауц эви, арс маканисвис, ар халцкисвис, да мобрунда, ес исев. Да мовида. Если чем мовида, чем махлос, манканат мовида. Качерда, манкана. Да, роми миконец. Аман, асе дамичера, хелида. Амар гамишо, альбет гамишо, хели ро, чамт энец. Ам манканаси гаиксца, да, чажда ихит. Чажда бандити, ар гаиксес. Отхмоза, отхитрис, калбатони бандити. Ориве Шемтховац Хадайям зугдидис прокуратураши гаасачивра. Церили пирадат самегрело зему суанитис прокурорс. Роланд Ахалаяс гаугзавна. Отхмут за самец лис калбатони ძალიან შეურაცხყოფილი вар. Ам гамта цевлёбс пирис пир минда шевхте. Туалши чавхедо да митхран, вин даавала асе мокцева. Эч обимак схелу нурад блокавен, да эс минда гаиркуэс. Цхадая цэрилши эчус гамоткамс, ромас регионис губернатори зазе горозия блокавс. Батони губернатори шегнебулат хелс мишлис, ром арамушавдес сопел рухши мепринолеобис пирма. Губернатор втхове батон президент шема ходре, ан чаагене сакмис хурши метки. Эхла ром модихар пули ром айгэ машин рад омар мохвэдио. Президент ром шега ходро мере мерао. Винда болгау, винда виса саак гавлениани, вин цари дасалда сакартолоши метки. Туали да адга вигасам, эсунда чайг досхэрши, ориятаси тертметис из март из цвэши метгэба. Гадахта мере расквия из гада сахадис. Департамент ее ту, имис департамент, имис департамент, да, мотив дебакала, да, аукцион за унда, тест гайд, анунда, чайк дон, отмаз. Цхада ес претензиепс, абсолютно суд отепс губернатори за Загорозия. Укватцелиц адземетия цхадаяс прокуратураши сачивари акста царили. Миухадават амиса, миси гатацебис сакме, дгэм диаргаму цзиепула. Цхадаяс дгэс мартлац проблеме биякс. Мепринолеобис перма цариели арадган катмебис хидуа усахсрубис гаму вершетло. Шесабамисат сесхис гадахтис дроцдатга. Муниципалури фондидан гаптхилеба укве мииго. Унда агенишнос, ром индмец арме этерц хадаяс, проектисатвис дамткицебули танха 180 000 лари, срулат гаму эго сесхад. Тумца пончит армодгенили ховелтвиури ангариши да ниркоева, ром миухедават мис мир чатаребули самушаоебиса сац армоджерки девар функционирепс. Кердзот ашенда катмебис перма электрогакванилобит да схамоцхобилобебит, тумца джерки девар ари шедзенили пройлерис джишис цицилеби, анку эрцхи да куэрцмдеби катмеби. Машин родеса цесхис танхис харджом тлияна дасрулда. Агнишнур ситуацияши сесхис дапарвис графики самджер зедизе даргоевисас,
ფონდი ვადამდე შეწყვეტს ხელშეკრულებას და სრულად მოითხოვს ბენეფიციარის მიერ ნაკისრი ვალდებულებების დაუყოვნებლივ შესრულებას იძულებითი გამოყენების გზით. Გაფრთხილება მიიღო ეკონომიკის სამინისტროსგანაც. სამინისტრო ცხადაესთან გაფორმებული ხელშეკრულების მოშლას და პრეზიდენტის ბრძანებულებით გადაცემული მიწების და მასზე აშენებული ფერმის სახელმწიფო საკუთრებაში დაბრუნებისათვის საჭირო ღონისძიებების განხორციელებას ითხოვს. სირცხვილია ეს. 84 წლის დედაბერმა ამდენი ვიშრომე, ამდენი რაღაცა გავაკეთე და ეს უნდა სხვამ ჩაიგდოს. ცოცხალი თავით არ დავანებებ ამას. Дизайнерма Тата Варданашвилма 2008 წელს ქუთაისში საფეიქრო ქარხნის გახსნა გადაწყვიტა და იაპი კრედიტის პროგრამაში მონაწილეობა მიიღო. კომპანია დემეტრე 96-ს, რომლის 100%-იანი დამფუძნებელი და ხელმძღვანელიც Тата Варданашвили იყო, სახელმწიფო 1,350,000 ლარი 7 წლით, 9%-ში გამოუყო. Параллелურად დემეტრე 96-ს პროფესიული სასწავლებლის ჩამოყალიბებისათვის სახელმწიფო თბილისში, წულაძის 22 ნომერში მდებარე 2771 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა Символ пасат, а та сларат гадаса. Гаундина рекина рукава на шейк на убрал, да забули ситуацию. Мохта оми, а мангана пироба, твитан се схит гадзуреба, ларис курсис шецлам. Укое физикурат вагар гаудсуда боди, ори шенобис, да ори структурис мартвас, да гадаудсуда эрт шенобаши, чао мекалибе меня. Эрцертузе составлялия, баушабис мечен мне скопер, як реалурат адгилзе рогур кетсеба да. Вес гадац готилеба ми вигэ, ми умарт экономики са министрос тхомни да, тема шемицвалес да давши твилиши. Цуладис отдауши профессиули састаубелиц гахсна да сапей кроса цармоц. Састаблебилши дгэс ас сами мостаулес цалобс, са цармоки срули датуртвит мушаобс. Зирита да тавдацви са министрос дакотеп сасрулебс керзоткияк, чарискацебисатус пехсацмели икереба. Сахамцепо халшеуцкобс бизнесис ганвитареба. Гасулицилис дасацгиши объекти, сакартулус президентма гахсна да, ИАПИ кредитис эртерт цармотелул проектат чиапаса. Да са цармо арис, рогорс картул бизнес дахмаребит гакетебули, асеве ИАПИ кредитис дахмаребит. 1,350,000 ხოი აქ კრედიტი რაც მიიღეთ. ეხა უნდა გვესმოდეს რომ მიზეზი რატომაც მიიღო ამ საწარმო მიაფი კრედიტი არის ერთი ცხრა ამათ უკვე ქონდათ ბაზა ასაქმებენ გარშემო ხალხს. Მიუხედავად იმისა რომ მომგებიანი იყო 2010 წლის 31 აგვისტოდან საწარმოს 100%-იანი წილის მფლობელი Тата Варданашвилის ნაცვლად სახელმწიფო გახდა. ნასყიდობის ხელშეკრულებაში ვკითხულობთ რომ Тата Варданашвилმა მთელი თავისი ქონება სახელმწიფო საჩუქა. Опили месакутри амбобс, ро миси конеба даахлобит 10 миллион ларши адгенда. Да цилис датмобис шесахеб шетавазеба сахалмцифосаган миигхо. Ме даукарге шемосавали мамоаши. Ки даукарге ძალიან დიდი шемосавали. Маграм ме амақеба да ме имедеба, ро сахалмцифо шеулия ес тави сасаргебулт гамоигинос. Магазе დიდი беднийერება ра унда арсебобдес, ро чамоақалибо фабрика сахалмцифос хелшецқобит, миигхо сахалмцифосთვის сасаргебло продукти да სახელმწიფოს მოახმარო, აი მე ვერ წარმომიდგენია სხვა უკეთეს რომ არსებობს. თუმცა ინტერვიუს შემდეგ ვარდანაშვილმა პირად საუბარში სხვა განცხადება გააკეთა. შეიძლება გულის სიღრმეში ღამე კივი ვარ და ვიცი რომ ამდენი ამ ხელო რაღაცის პატრონი ვიყავი და ამის დათმობა ესე მარტივი არ იყო. დღეს Тата Варданашвил საკუთარი შრომით შექმნილ საწარმოში მხოლოდ დირექტორის პოსტი უკავია, თუმცა იმის გარანტია რომ ხვალ ამ თანამდებობასაც არ დაატოვებინებენ არ არსებობს. 2006 წლის ბოლოს ქუთაისის ისტორიული ნაწილის რეაბილიტაცია დაიწყო. ერთ წელში 38 სახლის და 3 ქუჩის რეკონსტრუქცია განხორციელდა, რომელიც 30 მილიონი დაჯდა. ახლობით 13 თვის განმავლობაში მიმდინარეობს შენელობის სამუშაოები აღნიშნულ ტერიტორიაზე. ტერიტორია მოიცავს 6 ჰექტარს და ამეტაბლეს სრულად არის რეაბილიტირებული 38 შენობა ნაგებობა. 2008 წლის 21 დეკემბერს ქუთაისის ძველი უბნის რეაბილიტაციის დასრულება საზეიმოდ აღინიშნა, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტი დაესწრო. საქართველოში არ უნდა შევაჩეროთ დიდი პროექტები, არ უნდა შევაჩეროთ ხალხის დასაქმება, არ უნდა შევაჩეროთ ჩვენი ეკონომიკის განვითარება, იმიტომ რომ ჩვენ ეკონომიკაზე, ჩვენ სიძლიერეზე, ჩვენ გამძლეობაზე, ჩვენ სტაბილურობაზე გადის გზა საქართველოს გაერთიანებაზე და საქართველოს ევროპაში ინტეგრაციაზე. აგერ 50 ძელუბაში ერთსართულიანი მაღაზია ჰქონდა ავთანდილ ხორგუაშვილს. რეაბილიტაციის პროექტით კი აქ რამდენიმე სართულიანი სასტუმროს განთავსება დაიგეგმა. ამასთან დაკავშირებით ხორგუაშვილი ქუთაისის ადმინისტრაციაში დაიბარეს. გამომძახეს მაშინდელმა ხელმძღვანელობა
губернаторма Миша Чоговадзе. Мы трезром, а седа се ткани шено ба арше сабаме ба, че смир а се уткат тармодилен проект, че арсе арим да икос, ма га дакетес. Тој риси са шоле ба гакто. Ма га дакетеми са шоле ба, куда им тучи злис тав пари, а се уткат миси аукционце се че видзине ма грам, истаке бихла банки се уткат. Ამის შემდეგ ხორგუაშვილმა ადგილობრივი ხელისუფლებისაგან ახალი შეთავაზება მიიღო. შეთავაზების მიხედვით მას მაღაზია ან იმავე ფასად უნდა დაეთმო, რა ფასადაც 2004 წელს შეიძინა, ან იაფი კრედიტის პროგრამაში მონაწილეობა მიიღო და სახელმწიფოსაგან სესხი აეღო. თვითონ დამირეკეს და მითხრეს, დრო არ არის, დროში უნდა ჩავეტიოთ, მოგცემთ სესხს. რა სესხს? იაფი კრედიტი არსებობს ასეთი, რომელსაც მიიღებ. Да, ашина пимити. Это побриват. Ადგილობრივი ხელისუფლების მოთხოვნით ბიზნეს გეგმა დაწერა და ეკონომიკის სამინისტროში წარადგინა. პროექტის მიხედვით 2.100.000 ლარის სესხის გამოყოფის შემთხვევაში ხუთსართულიანი 34 ნომერზე გათვლილი სასტუმროს აშენება იგეგმებოდა. ამოქმედების შემდეგ კი 22 ადამიანის დასაქმება. ხორგუაშვილი ამბობს, რომ პროექტის წარდგენის შემდეგ კვლავ ჩოგოვაძემ დაურეკა და განუცხადა, რომ თანამდებობის პირს მასთან შეხვედრა უნდოდა. შეხვდა ეს პიროვნება, მეუბნება, შენ მოგეცემა 800.000 ამ ეტაპზე, დაიწყე მშენებლობა. შემდგომ ნახოთ. მე წარდგენილი სულ ვამკობა. კარგი, მე ვთხარი ახლა. წარმოადგენელი იყო, შევატყერო თარობის წარმოადგენელი. დავეთანხმე. Როგორც ამბობს მთავრობის წარმომადგენელმა, მას სამშენებლო კომპანიაც შეურჩია. შენებლები გააქვთ, მე ვთქვი, მე 3-4 პიროვნებას და ვაწარმოებ მოლაპარაკებას, ვაი, ვიცოდი უკვე, რასაც ვემებოდი ხო რა საქმეშიც და არა, ჩვენ ის ფული წავა იქ, ვისაც გეტყვით. დავეთანხმე ახლა, ახლა ფული ფულს მაძლევს და ფულს თვითონ განკარგავს სამშენებლო კომპანია. ეს თვითონაც მითხრას, მე წარის ეს კომპანია თბილისი 1 ჩარკვიანი მძღვანელი, რომელიც აკეთებს მთელ ცენტრალ ქუთაისს და მაგათ იციან საქმე და ხორგუაშვილს ოფიციალურად 800.000 ლარი გამოუყვეს, თუმცა აცხადებს, რომ ანგარიშზე მხოლოდ 700.000 ლარი გადაერიცხა. ხორგუაშვილს მაღაზიის მახლობლად კაფე ბარიც ჰქონდა, რომელიც ბანკ რესპუბლიკაში 100.000 ლარის სანაცვლოდ იპოთეკით იყო დატვირთული. სახელმწიფომ შესთავაზა გადარიცხული თანხიდან გაესტუმრებინა ბანკის ვალი და კაფე ბარი კი იაფი კრედიტის სანაცვლოდ გირაოში ჩაედო. ასეც მოხდა. 700.000 ლარში სახელმწიფომ ბარიც და მაღაზიაც გირაოთი დაიტვირთა. დარჩენილი 600.000 ლარი კი მითითებისამებრ სამშენებლო კომპანია თბილისის შულობილ იმერეთმშენს გადაურიცხა და მშენებლობაც დაიწყო. შემდგომ, როცა უკვე წავიდა მშენებლობა, შევატყვი რომ მშენებლობა მიდიოდა და უკოღმა. უკოღმა რა, ესე იგი, არავითარ სტანდარტებს არ ექვემდებარება. დაიწყეს მხოლოდ წინა მხარის, ასე ვთქვათ, აშენება ამოყვანა ბოლომდე და თან მისი მოპირკეთება, კარფანჯრების ჩასმა, როცა უკან არაფერი არ კეთდებოდა. ამან რა თქმა უნდა, ჩემი პროტესტი გამოიწვია და მე ვუთხარი, შავი კარკასი რა არის ეს? Ну, ეს ასეა საჭირო და უნდა გაკეთდეს. გარდა იმისა, რომ სამშენებლო კომპანია არა სასტუმროს, არამედ მხოლოდ წინა კედელს აშენებდა და არემონტებდა, ხორგუაშვილს ამ კომპანიის თანხების ხარჯვის მიზნობრიობაშიც ეჭვი შეეპარა და ექსპერტიზის ჩატარება გადაწყვიტა. ამისთვის კი კომპანია დაგი დაიქირავა, კომპანიის დასკვნაში წერია. როგორც აუდიტორული შემოწმებით გაირკვა, შესრულებული სამუშაოს აქტში ადგილი აქვს ფაქტიურ დანახარჯებთან შედარებით ხარჯების ზედმეტად შეტანის ფაქტებს. კერძოდ, შესრულებული სამუშაოს აქტით ბეტონი ჩამოსხმულია 10.39 მ³ კუბით ნაკლები, რაც თანხაში 2.536 ლარით განისაზღვრა. აგური ზედმეტად ნაჩვენებია 2.575 ლარის. არმატურა შესრულებაში ზედმეტად ნაჩვენებია 24.853 ლარის. სულ დამკვეთისთვის 19.486 ლარით მეტი თანხაა მოთხოვნილი. სანამ ხორგუაშვილი კომპანია თბილისთან ხარჯების მიზნობრიობას არკვევდა, თანამდებობიდან გადააყენეს მიხეილ ჩოგოვაძე. სამშენებლო კომპანია თბილისი გაკოტრდა, მისი ხელმძღვანელები კი დაიჭირეს. რამოდენიმე ხნის შემდეგ უკვე ეს ქალაქის ხელმძღვანელობა და ჩვენი გუბერნიის ხელმძღვანელობა შეიცვალა. მოვიდა სულ ახლები. ვის თან უნდა წასულიყავი ახლა მე მოხსნილ პიროვნებასთან, ქალაქის მერთან თუ ქალაქის მერთან, რომლებიც თავის დროზე ასე ვთქვათ, მაწვებოდნენ და მეუბნებოდნენ, რომ ეს ასე უნდა გაკეთდეს, ეს ასე უნდა იყვეს. ეხლა სადა, ეხლა ვის მოთხოვ ახალ ხელმძღვანელობას, მე თვითონ მიმართე ძველს, უჩივლე. ეს არის უკვე წყლის ნაყვა, ჩემი აზრით წყლის ნაყვა.
დღეს ხორგუაშვილს დარჩენილი აქვს მოპირკეთებული კედელი, დაუმთავრებელი შენობა და დაგირავებული ქონება. იმის გამო, რომ პროექტი ვერ ამუშავა, სესხს ვერ იხდის და სახელმწიფოსთან პრობლემები აქვს. Уахлоис периодчи ту сесхс არ დაფარავს, მის სახელზე არსებული ფართი და კაფებარი ჩამოერთმევა და აუქციონზე გაიყიდება. Როგორ დავიჯერებდი მე იმას, რომ 800-ს ვერ მივიღებდი. 800-ი არ მივიღია. Და სამშენებლო კომპანია თუ კიდევ ამას ჩაიდენდა, მათ მიერ მოყვანილი სამშენებლო კომპანია. ეს ჩემთვის წარმოუდგენელი იყო. რადგან ის იყო, ასე ვთქვათ, ასოცირებული სახელმწიფოსთან ერთად. Სახელმწიფო მირჩია და ასე რბილად რომ ვთქვა რა მირჩია კი რა მითხრას რომ ეს ამან უნდა გააკეთოს. დიდმა ქართულმა მწერალმა რეზო ჭეიშვილმა ცოტა მისაყვედურასავით იმითი რომ ზედმეტად ფაცხი ფუცხით აშენებენ ქუთაისოს, ზედმეტად უნდათ მოსწრებაო. დღეს დაიდო ბოლო ქვაფენილი აქ ქუთაისის ამ გზაზე და თეთხიძე რომ მეთ ეხლა ამოვიარეთ ფეხით ამოვედით აქ. შეიძლება ფაცხი ფუცხით გაკეთდა, ფაცხა ფუცხით ბოდიში. მაგრამ გაკეთდა ხარისხიანად. Товария, ყველაფერი აწი ვაკეთოთ. Ფაცხა პუცხით, ოღონდ ხარისხიანად. Კიდევ ერთი კომპანია, რომელმაც იაფის სესხი მიიღო ბრეტია. ბრეტის დამფუძნებელმა გიორგი კეპაშვილმა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი თაფლის გადამამუშავებელი საწარმოს ასაშენებლად საკუთარი 2 მილიონი ლარი ჩადო. Холо სახელმწიფოსგან სესხი 700000 ლარი მიიღო. საწარმო გასული წლის ზაფხულიდან ამოქმედა. პროდუქციის რეალიზაცია პროექტის მიხედვით რუსეთის ბაზარზე იგეგმებოდა. თუმცა აგვისტოს ომის შემდეგ რუსეთის ბაზარი ქართული პროდუქტებისათვის მთლიანად დაიხურა. რა თქმა უნდა, ძირითადი ბაზარი ჩემთვის იყო რუსეთი. იმიტომ რომ მე იქ ძალიან კარგად ვგრძნობ თავს და იქ შესაძლებლობა იყო გამეყიდა, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის, რაც მოხდა. და ეს ბაზარი რეალიზაციის დაკეტილია ჩემთვის დღეს. კეპაშვილი პროდუქციის გაყიდვას ადგილობრივ ბაზარზე შეეცადა, თუმცა უშედეგოდ. მისი თქმით, საქართველოში ვაჭრობა მოუწესრიგებელია, რის გამოც კეთილსინდისიერ მეწარმეს პრობლემები ექმნება. ამბობს, რომ ის ერთადერთია, ვინც საქართველოში თანამედროვე სტანდარტების თაფლს აწარმოებს. მისი პროდუქცია ლაბორატორიულად შემოწმებულია და ის ჭურჭელი, რაშიც პროდუქცია ისხმება, სერტიფიცირებული. ამის გამო მისი ნაწარმი არაკონკურენტული ხდება. Ვერ შემეძლო გამეთვალისწინები და მე როდესაც ვნახე საიტზე რომ არის კანონი რომელიც არეგულირებს ამ ვაჭრობას იმას და პრაქტიკულად ეს არ არის. როდესაც არის კანონი რომ უნდა გაისინჯოს უნებლების სამსახურიდან ეს მონიტორინგის ეს რა არ არის ახლა მე მაგალითად შოქში ვარ. არის კანონი მაგრამ არ მოქმედებს. 2010 წლის ივნისში გახსნილი საწარმო 7 თვეში დაიხურა. იაფი კრედიტი კარგია, მე ძალიან წამეხმარა. მაგრამ სამწუხაროდ, როდესაც მე სხვა მიზეზების გამო ვკოჭლობ, მე მიძნელდება იაფი კრედიტის გრაფიკის დაფარვა. ამიტომაც მე იძულებული გავხდი, რომ მე გამეჩერებინა საწარმო, გამეშვა ისენი თანამშრომლები, სულ ყველა აბსოლუტურად 17 კაცი. შეპესემ ეს ხეთი პროდუქტი სოფლის მეურნეობის კრედიტის დაფარვის პრობლემა შეექმნა ხორც პროდუქტების გადამამუშავებელ საწარმო მეს ხეთი პროდუქციაც. მაშინ ბიზნეს გარემო სხვა იყო. ფასები სხვა იყო და ბიზნეს აქტივობა სხვა იყო. ოღონდ ომის შემდეგ კეთრა შეიცვალა სიტუაცია და ამასთან ერთად არამოქმედა ის სათვისუნებლოს კანონიც. ამიტომ იმ ბიზნეს გეგმაში ჩადებული პარამეტრები აღმოჩნდა, როგორ გითხრათ, ზედმეტად ოპტიმისტური. პროგრამის მიხედვით მეწარმეებს სესხი 5-7 წლიანი ვადით 7-9%-ად გამოეყოთ. სესხის გადახდა 2009 წლიდან უნდა დაწყებულიყო, თუმცა აგვისტოს ომის გამო 1 წლით გადავადდა. მეწარმეებს საშეღავათო პერიოდში დარიცხული პროცენტები დარჩენილ წლებში გადაუნაწილდათ და ახალი გრაფიკი შედგა. კორექტირებული გრაფიკით ყოველწლიურად საკრედიტო განაკვეთმა 30%-ს გადააჭარბა. ამიტომ გოდერძიშვილმა და 20-მდე ბიზნესმენმა დახმარებისათვის პრემიერ-მინისტრს ნიკოლოზ გილაურს გასული წლის ბოლოს წერილით მიმართეს. ბატონო ნიკოლოზ, მოგმართავთ სახელმწიფო პროგრამა იაფი კრედიტის ფარგლებში გაცემული სესხების ბენეფიციარების ნაწილის სახელით. აქ წარმოდგენილი ყველა საწარმო ფუნქციონირებს და უშვებს შესაბამის პროდუქციას. თუმცა კრედიტის დაფარვის არსებული გრაფიკებით გადახდის შემთხვევაში ჩვენი უმრავლესობა დარჩება ისედაც მწირი საბრუნავი თანხების გარეშე, რაც გამოიწვევს მუშაობის შეფერხებას. საფრთხის წინაშე დადგება კრედიტის დაფარვის შემდგომი გრაფიკი. უმრავლესი ბენეფიციარების წინაშე დადგება საკრედიტო ხელშეკრულებებით გათვალისწინებული სანქციების ამოქმედების საკითხი. მეწარმეება პრობლემის მოსაგვარებლად ინიციატივები შეესთავაზეს. ამიტომ ვითხოვდით ისევ იმ თავრობის დადგენილების ფარგლებში,
უბრალოდ გადახდის ვადის გაგრძელებას, კრედიტის ვადის გაგრძელებას. სამწუხაროდ ამას რეაგირება არ მოყოლია. Нишандобливия კიდევ ერთი გარემოება. IAP კრედიტის პროგრამაში მონაწილე პროექტების შერჩევა ეკონომიკის სამინისტროში შექმნილ უწყებათა შორის კომისიას დაევალა. Комиссия შემადგენლობაში მუნიციპალური ფონდის, პრეზიდენტის ადმინისტრაციის, ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროების წარმომადგენლები შედიოდნენ. Მათ მიერ შერჩეული პროექტები კი მთავრობის ხდომაზე მტკიცდებოდა. Ექსპერტების აზრით, ხელისუფლების უმთავრესი შეცდომა სწორედ ის იყო, რომ პროექტების შერჩევა და სესხის გაცემა ჩინოვნიკებს მიანდოდა არა ბანკებს. Банкებს, რა თქმა უნდა, საკმაოდ კარგი ექსპერტიზა გააჩნიათ კონკრეტული კომპანიის ინდივიდუალური მეწარმის და ასე შემდეგ შესაძლებლობების შეფასების, იგივე ვთქვათ, ბიზნეს გეგმის რეალურობის შეფასება, იგივე მოსალოდნელი რისკების შეფასება, იგივე გადახდის უნარიანობის და უზრუნველყოფის შეფასება, ბანკებში საკმაოდ აპრობირებული და კარგად განვითარებული მეთოდების საფუძველზე ხორციელდება, ამიტომ უმჯობესი იყო რა თქმა უნდა ბანკებისთვის რესურსების გადაცემა და ბანკების მხრიდან პროექტების შერჩევა, ვიდრე თქვათ სამინისტროს მხრიდან პროექტების შერჩევა. აღსანიშნავია კიდევ ერთი გარემოება. პრეზიდენტის მიერ ინიცირებულ პროექტში ისეთი კომპანიები მოხვდნენ, რომლებისთვისაც სესხის ხელმისაწვდომობა პრობლემა არ იყო. მაგალითისათვის კომპანია გეოპლანტ სახელმწიფოსგან 1,250,000 ლარის IAP სესხი გამოეყო. Компанийс партнёрებს შორის არიან მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. Ანუ ადამიანები, რომელთა საკუთრებაცაა TBC ბანკი და რომელთათვისაც სესხის მიღება თუნდაც ჩეღავათიანი პირობებით პრობლემას არ წარმოადგენდა. Миллионы лари გამოეყო კომპანია Narinch's, რომლის 75% GMC Holding-ი ფლობს. Медиაში გავრცელებული ინფორმაციით კი ეს ბიზნესი პრეზიდენტის მეგობარ რევას შარანგიას ეკუთვნის. 300,000 ლარი IAP-ის სესხი მიიღო ქუთაისის საფეიქრო საწარმო ელესენთეიმ. საწარმო პერიოდულად მუშაობს, რადგან ძირითადად აგარის შაქრის და ფეროს დაკვეთებზია ორიენტირებული. კომპანიის 50%-იანი წილის მფლობელი ქუთაისის ამჟამინდელი მერის, გიორგი თევდორაძის მამა, იუზა თევდორაძია. თუმცა იუზა თევდორაძე IAP-ის სესხის მიღებასთან შვილის კავშირს უარყოფს. არანაირ ჩემ შვილს შეხება არ ყოფილა აქ, იმიტომ რომ ეს კრედიტი 2008 წელში ვიღეთ. 2008 წელში ჩემშვილი არანაირად არ იყო დასაქმებული აღმასრულებელ ხელისუფლებაში. Უნდა აღინიშნოს, რომ გიორგი თევდორაძე მერად დანიშნამდე 2004 წლებში იმერეთის რეგიონში პრეზიდენტის რწმუნებულის მოადგილე იყო. მოგვიანებით კი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის სიით ნომერი პირველი. IAP კრედიტის პროგრამაში მონაწილე ბიზნესმენებთან დაკავშირებით კომენტარის მიღება ეკონომიკის სამინისტრო დამცადეთ. Интервью არ იქნება. Ანუ ეკონომიკის სამინისტრო უარს მეუბნება ინტერვიუზე? კომენტარი არა, იმიტომ რომ ჯერ ის არის და ქვია, არა, ნუ ამ თემაზე არ გვიდა კომენტარი. IAP კრედიტის პროგრამით 2008 წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან 62,400,000 ლარი გამოიღო და 117 პროექტი დაფინანსდა. 2009 წელს 2,500,000 ლარი გაიცა 17 პროექტისთვის. 2010 წლიდან კი პროგრამა საბოლოოდ შეწყდა. Თუ ეს პროგრამა გაგრძელდებოდა არასაარჩევნო წელსაც, იქნებოდა უფრო გრძელვადიანი და განგრძობადი პროგრამა, ესეთ შემთხვევაში შეგვეძლო გვეთქვა ის, რომ ეს იყო არა მხოლოდ წინა საარჩევნო პერიოდზე გათვლილი პროგრამა, არამედ უბრალოდ ინიციატივა დაიწყო წინა საარჩევნო წელს და გაგრძელდა სხვა შემდგომ წლებში, როცა საარჩევნო აქტივობა ქვეყანაში პრაქტიკულად არ იყო. IAP კრედიტის პროგრამის მიზანი ბიზნესის დახმარება იყო, თუმცა სახელმწიფო მასში მონაწილეთა უმეტესობა არათუ ფინანსურად გააძლიერა, არამედ პრობლემები შეუქმნა და ქონების დაკარგვის წინაშე დააყენა.